ფიქრობთ რომ გადასახადების გაზრდთან დაკავშირებით პროცესში მოსახლეობის ჩართულობა მთავრობის და პარლამენტის მხრიდან განსაკუთრებულ ანგარიშ ვალდებულებაზე მიუთითებს, მოქალაქეებს უნდა შეუნარჩუნდეთ არსებული უფლება. ეს არის განცხადების ნაწილი, რომელიც ცხრა არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთობლივად გაავრცელა. როგორც იცით, პარლამენტში მიმდინარე საკომიტეტო განხილვების ფარგლებში გაჟღერდა მოსაზრება საქართველოს კონსტიტუციის პროექტიდან 94 მუხლის ამოღების შესახებ. ამჟამად დაკავშირებით ერთობლივი განცხადება გუშინ წამყვანმა ბიზნეს ასოციაციებმაც გააკეთეს. რა რისკებს ხედავენ არასამთავრობოები? გიორგი კეპულაძე და ლევან ფავლენიშვილი არიან საქმის კურსის სტუმრები. საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის ეთერში. გიორგი, მოდით რისკებზე საუბრით დავიწყოთ. გუშინ იყო განცხადება ბიზნეს ასოციაციების, წამყვანი ბიზნეს ასოციაციების, დღეს არასამთავრობოების უკვე. რა რისკებს ხედავთ 94 მუხლის ამოღების შემთხვევაში კონსტიტუციიდან? მოგესალმებით ბექა, მე მსალმები ტელემაყურებლებს. რისკი რა თქმა უნდა საკმაოდ დიდია. დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველო ჩვენ მოწარმოგვიდგენია, რომ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ინვესტორებს შემოსვლა უნდათ, აქ უნდათ მხოლოდ ფული ჩადება. საქართველოს სამწუხაროდ არ არის მიმზიდველი ინვესტორებისთვის ძალიან ბევრი პარამეტრების მიხედვით, მაგრამ გვაქვს პლუსებიც. ეს არის თქვათ იგივე შედარებით ნაკლები კორუფციის დონე, ბიზნესის მარტივად დაწყების შესაძლებლობა და საგადასახადო გარემო ერთ-ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია და თავის დროზე როდესაც ჩაიდო კონსტიტუციაში ეს თავი ეკონომიკურ წოდებული ეკონომიკური თავისუფლების აქტი, იმიტომ ჩაიდო, რომ რაც არ უნდა მთავრობა, როგორი სტილის მთავრობა არ უნდა მოსულიყო, ხალხის გადაწყვეტილების გარეშე ვერ გაეზარდა გადასახადები. შესაბამისად, თავიდანვე ჩაიდო ის, რომ არ ყოფილიყო გრძელვადიანი განცდა იმის, რომ ამ ქვეყანაში ეს გადასახადები იქნებოდა ძალიან დიდხანს, ну სანამ ხალხი პირიქით არ გადაწყვეტდა. ხალხი კი მოიხსენებოდა გადასახადების გაზრდას, ნაკლებად დაუჭერს მხარს რეფერენდუმზე. გაჩნია ანუ მოდელს გადახადებს. ხო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ესეც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მუხლი კონსტიტუციაში ერთგვარი გარანტია იმისი, რა თქმა უნდა, რომ გადასახადების დიდი ნაწილი არ გაიზრდება და თავისთავად თუნდაც საუბარი იმაზე, რომ ეს მუხლი შეიძლება ამოვიღოთ კონსტიტუციიდან, მითუმეტეს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლების მხრიდან, გარკვეულწილად ბიზნესისთვის რისკი შემცველია და ალბათ ამას ამიტომაც იყო, რომ გუშინ შეიძლება ითქვას ქვეყნის მთლიანში და პროდუქტის ძალიან დიდი ნაწილის მწარმოებელმა კომპანიებმა და მათმა წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ არ უნდა ამოიღოს პარლამენტი. მიუხედავად იმისა, რომ პროცესი როგორ დასრულდება, სიგნალიც შეიძლება იყოს ცუდი, ასე ვთქვათ, ბიზნესისთვის, ინვესტორების ზოგადად. ოპონენტები, ასე ვთქვათ, საუბრობენ, რომ სახელმწიფოს უნდა კონდეს ეკონომიკური ფისკალური ბერკეტები, რომ მართოს თავისი, ასე ვთქვათ, ქვეყნის ეკონომიკური მიმართულებები და სწორედ ამიტომ 94 მუხლი უშლის ამაში ხელს სახელმწიფოს. ეს არ ნიშნავს, რომ გადასახადები ავტომატურად უნდა გაიზარდოს, უბრალოდ ეს მუხლი არის ხელის შემშლელი, რომ განვითარდეს ამ მიმართულებით. ბატონო, თქვენი მოსაზრება როგორი ამ შემთხვევაში და თქვენ თუ ხედავთ რისკებს 94 მუხლის ამოღების შემთხვევაში და რა რისკები ეს? რისკებს ხედავ ამოღების შემთხვევაში. ნუ მე ინვესტორების გარდა უფრო ცოტა სხვანაირად უყურებ ამ საკითხს. ანუ ეს გონია, რომ უფრო რაც ფუნდამენტური თავისუფლების ნაწილი არის ის, რომ ჩვენი ეკონომიკური თავისუფლება გქონდეს როგორც მოქალაქეებს და გადავწყვიტოთ რა ტიპის გადასახადები გადავეხოთ და რა გადავეხოთ. იმიტომ საბოლოო ჯამში ასე თუ ისე, პირდაპირ თუ არა პირდაპირ, ჩვენ ნაწილ გადასახადებს მაინც ვიხდით ნებისმიერ ტიპის რა ტიპის გადასახადებს არ უნდა იყოს ეს დაწყებული აქციიდან დასრულებული დეგეტი, ხო? თუმცა ამ საკითხში სწორედ ეს არის ფუნდამენტური საკითხი, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ეკონომიკურად თავისუფლები როგორც მოქალაქეები, ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ როგორ გაგვიზარდონ თუ არა გადასახადები. გადასახადები შეიძლება გაგვიზარდონ, ამის მაგალითები საერთაშორისო გამოცდილებაში არსებობს. ეხლა შვეიცარია ერთ-ერთ შეერთებულ შტატებში არის შტატები, რომლებშიც რეფერენდუმით არის და ზრიანი გადასახადებს ხალხი. ეს პრობლემა არ არის, თავი არის დასაბუთება ამ გადასახადების გადახდით და თავი არის პროგრამები, რომელსაც უნდა სახელმწიფო წარმოადგინოს იმისათვის, რომ ეს გადასახადები განვითარების დონეზე არის ერთ-ერთი არგუმენტი, რომელიც არის, რომ აი პარლამენტს არ ექნება ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელების შესაძლებლობა. პარლამენტი არ არის მხარჯველი ორგანო და შესაბამისად ის ვერ გადაწყვეტს, რამდენი უნდა ჰქონდეს შემოსავალი სახელმწიფოს. მხარჯველი ორგანო არის მთავრობა. მთავრობა წყვეტს, ის ადგენს ბიუჯეტს, რატო ბიუჯეტის პროექტს რატო არ წარუდგენს პარლამენტი და რატო ამტკიცებს პარლამენტი? პარლამენტი ამტკიცებს ბიუჯეტის პროექტს, იმიტომ რომ მთავრობა წარადგენს რა ჭირდება, შესაბამისად აკეთებს პარლამენტი ამტკიცებს ამას. იგივენაირად მთავრობა გადაწყვეტს რა ტიპის განსახადი არის საჭირო ქვეყანაში,
და რა როგორ უნდა მოხდეს და რა პროგრამისთვის ჭირდება ეს გადასახადი და შესაბამისად გაიტანოს რეფერენდუმზე თუ ხალხს მოეწონება ეს პროგრამა თუ ის გადაწყვიტოს რომ ამისთვის ღირს გადასახადს და გასდიან კიდევაც ხო იყო მოსაზრება რომ თქვა თუ რეფერენდუმზე გავიტან საკითხს გაუზარდო თუ არა მდიდრებს გადასახადი ანუ დიდი ალბათობით ასე თქვა საქართველოსში ეს გადასახადი გაიზრდება და მაშინ თქვა რა საჭიროა რომ საერთოდ მუხლი ამოიღო და ეს დემოკრატიული პროცესი შევზღუდოთ მე ასეთი განცხადებაც მოვისმინე ყველაზე დემოკრატიული ფორმა არის თუ არა გადასახადების ზრდისა რეფერენდუმის გზა ხო, სხვა სხვა ფორმა რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ ერთ-ერთი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ვკითხოთ ხალხს და მაქსიმალურად გავზარდოთ თუნდაც ხალხის ჩართულობა ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებაში, მით უმეტეს ისეთი მნიშვნელოვანის, როგორიც არის გადასახადები. რაც შეეხება არგუმენტებს, რომ დიდრებს გავზარდოთ გადასახადი, ჯერ დიდრების რაოდენობა გავზარდოთ მოდი ქვეყანაში, ასე ჯობია ჩემი აზრით და მეორე თუნდაც იმჯელოთ ოდესმე იმაზე, რომ დიდარი მეც უნდა იხდიდეს თუ დიდარი ისედაც მეც იხდის თავისთავად, ვიდრე ნაკლებად შეძლებული. მაგრამ მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ჩემი აზრით, რომ არა დიფერენციაცია სხვა სხვა გადასახადების, არამედ ის რომ ქვეყანაში უფრო მეტი დოლარი შეიქმნას, უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა ქონდეს, სწრაფად გავიზარდოთ ეკონომიკურად, რასაც რა თქმა უნდა მაღალი გადასახადები სამწუხაროდ ამ ეტაპზე ხელს ვერ შეუწყობს. ბატონო, ერთ თავრობის ეკონომიკური გუნდი, ყოველ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი საუბრობენ, რომ 94-მეტე მუხლი უნდა იყოს არსებულ ბოლს, გაკეთდა განცხადება, რომ გარკვეული ცვლილებები შეიძლება განხორციელდეს და არ არის უკოფილი 94-მეტე მუხლი. თუმცა პრეზიდენტის ინსტიტუტი ასე ვთქვათ ემხრობა ამ ლიბერტი აქტის ასე ვთქვათ ამოღებას 94-მეტე მუხლის ამოღებას კონსტიტუციიდან. ანუ არის თუ არა რაიმე სახიფათო ან სიგნალი მთავრობიდან თქვენ თუ ხედავთ რისკს იმისა რომ საბოლოო ჯამში აღმოსავლეთ ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება მიიღოს. არც მიჭის მაგას პასუხი აქცეთ, იმიტომ რომ ეკონომიკის მინისტრი ამბობს რაღაც რომ ისინი ანუ ეკონომიკური გუნდი და მთავრობის გუნდი ამბობს რომ მათ ისინი თვლიან რომ ეს უნდა იყოს, აგრეთვე რაც სამეგონებლოს დიდი ნაწილი ამბობს რომ ეს მუხლი უნდა იყოს. ასთან ერთი რაღაცა მინდა რომ დავამატო, ICT-ის კვლევითი ცენტრი ინსტიტუტის პოზიცია, როგორც ინსტიტუტის ორგანიზაციის პოზიცია არ დაფიქსირებულა როგორც ხელმომწერის ამ შემთხვევაში. ეს მე ამ შემთხვევაში საუბრობ როგორც ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელი, ანუ როგორც ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი თანამშრომელი, ანუ ჩვენ თანამშრომლებს ვთვლიან რომ ეს მუხლი აგრეთვე უნდა დარჩეს, ანუ ჩვენ ICT-ის კვლევითი ცენტრის კვლევარები ვთვლით ასე, ასე ისევე როგორც ჩვენი აღმასრულებელი დირექტორი, უბრალოდ ICT-ის კვლევითი ცენტრი არის ორგანიზაცია, რომელსაც ყავს მართველი საბჭო და მართველი საბჭოს ფიზიკურად ვერ შეძლებდა შეკრებას იმისათვის, რომ ამაზე ენჯი ეღარა მონაწილეობს თუ არა ორგანიზაცია როგორც ხელმომწერი. კი ბატონო, ჩვენ სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, თუმცა პროცესები, რომელიც პრო გუშინ დღეს განვითარდა, თქვათ იგივე არასამთავრობოები დღეს აკეთებენ განცხადებას, გუშინ წამყვანო ბიზნეს ასოციაციებმა გააკეთეს. ნახოთ, განხილვების დროს იყო ეს საკითხი ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ახალი ამართულებით არაფერი არ არის. დიდი მადლობა გიორგის და ლევან სტუმრობისთვის, გიორგი კეპლაძე და ლევან ფავლენიშვილი იყვნენ საქმის კურსის სტუმრები. დღეს გადაცემამდე დასრულებულია, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს ისევ ტევე პირველზე. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარ ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში.